საღამომში დობის ძირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ნოემბრის ბოლო კვირა, ანუ სამშაბათი 25 ნოემბერი. რა თქმა უნდა, ეს იმას ნიშნავს, რომ 1200 ღამე თქვენთვის დაბრუნდა ეთერში ნატალია ტყეშელაშვილთან და მაკა შალიკაშვილთან ერთად. საღამომში დობის და ძირფასო ტელემაყურებლებო. და მივესალმებით, რა თქმა უნდა, ჩვენს არაჩვეულებრივ სტუმარს. რა ვიცი, ძალიან სასიამოვნო რესპონდენტს, ჩემს მეგობარს და არაჩვეულებრივ ადამიანს, გივი სიხარულიძეს. საღამოში დავისა ბატონო კი. მოგესალმებით. ჩვენს ტელემაყურებლებს ბატონო კი. დიახ, მივესალმო და რა თქმა უნდა, სანამ გადაცემის თემას ვიტყოდეთ და რა თქმა უნდა, გადაცემაზე დავიწყებდეთ ძალიან საინტერესოდ საუბარს. მე ვფიქრობ, რომ დღეს ჩვენ აუცება ძალიან კარგი გადაცემა გამოგვია. მანამდე მე თქვენ, ესე იგი, გატყობ ბატონო კი, რომ გაუცებული გიყურებთ ხალმე ხან ნატალიას, მაგრამ ნატალიაზე ძალიან აჩერებთ მზერას და განსაკუთრებით მე რომ ვუყურებ ესე რა სად უყურებ? უყურებ მის საოცარ კაბას. აბას და მე გეტყვიდე ხამ ყველაფერს ეს კაბა. საიდან არის ეს ჩვენი სასწაული კაბები? საიდან არის ეს ჩვენი სასწაული კაბები? ნატალია, დაიწყე. ეს არის საოცარი ქალბატონი ნანა მელქაძის შემოქმედება, ქართველი დიზაინერის, და ეს ჩვენი კაბები არის აღმოშენების 82 ნომრიდან, სადაც მდებარეობს ნანა მელქაძის მოდის სახლი. და დიდი მადლობა ქალბატონო ნანა, რომ ზრუნავთ ჩვენ ჩაცილობაზე. საქორწილო კაბებსაც კერავენ და იმედი გვაქვს ბატონო კი, რომ მე და ნატალია აუცილებლად გავხდებით. და იმიტომ რომ წელს არ აღსრულდა. ვითხარით რომ ვართ აი ჩვენაირ ქალებს როგორ დატოვებენ და საერთოდ როგორ ტოვებენ ეს კაცები, ესე მე არ ვიცი. არ ვიცი და იქვე შევიკერავთ ნაკალბოტო ნანასთან სასწაულ კაბებს. და ჩვენი გადაცემის თემა, ჩვენი გადაცემის თემა. ეს გახლავთ სიბერე. იმიტომ რომ თან გვეშინია უკვე მალე ხო ბერდებით მე და შენ და თან დაგუჩქარება გათხოვება. ესე გეშინია თან სიბერე. და უნდა გავთხოვოთ ახლა რომ რაღაცა მამასწრო. თუ არც მაშინ არ არის დაგვიანებული. არა, არა, კაცო, რადოს თქვენ ის არის სიბერე, რას ლაპარაკობ. დიახ. მოკლედ, მაშინ მე მინდა რაღაცნაირად პათეტიურად, პოეტურად და სასწაულად დავიწყო ეს თემა და გახსნა ასე ვთქვა თემა. იოსებ გრიშაშვილის ლექსი და წავიკითხო. მე ვიცი რომ თქვენ ძალიან გიყვართ პოეზია და ეს ლექსიც აი პირდაპირ თემასთან არის ძალიან ახლოს. დავბერდი არა. ცხოვრებისაგან წყალწაღებული მე შენ სიყვარულს ჩამოვეკიდე, გამარჯვებული, გალაღებული მიყარხარ კიდევ, დავბერდი არა. ლექსების ფერებს დაკრავ სურნელი საუკეთესო, ნამდვილ სიყვარულს რა დააბერებს სულზე უტკბესო. ვინ დააწყნარებს მეტეხის მორებს, ვინ შეაჩერებს ლექს ნიავქაროს, მტკვარში ცოცხალ თევს ვერ ვინ გამოლევს და გულში სიყვარულს. და თუ ხანდახან ფშატის ხესავით ვერცხლის ჭაღარას მეც შევერევი, გწამდე შენს თვალებს დაუკვნესავი, ვერ შეველევი, დავბერდი არა. ლექსების ფერებს დაკრავ სურნელი საუკეთესო, ნამდვილ სიყვარულს რა დააბერებს სულზე უტკბესო. ბატონო გივი. ბრავო მაკა. დიახ, და ყველას თავისი დამოკიდებულება აქვს ამ დარდაუვალ მოვლენასთან, რასაც სიბერე ქვია. თქვენთვის რას ნიშნავს ბატონო გივი ასაკი და წასვლა იქ? მე პირდაპირ ხა თქვენ პირდაპირ ჩვენ გადაცემასთან, თემასთან ახლოს სულ არ ხართ, იმიტომ რომ თქვენ არ ხართ ჩემთვის. აა, რა მნიშვნელობა აქვს? მაგრამ შენ მითხარი რა გინდა? თქვენი დამოკიდებულება აი ამ მდგომარეობასთან. მე ჯერ ესეთ იმით დავიწყე, რომ შენ ძალიან კარგად კითხულობ ლექსებს, მე ადრეს გითხარი, რომ კარგად, ძალიან კარგად წაიკითხე მაშინ ლექსი, ეხლა ძალიან კარგად კითხულობ და ცოტას ნერვულობდი, ეხლა ლექსი წაკითხე და სულ არ გინდა ნერვულობ, იმიტომ კარგად კითხულობ. და ეს შენი საქმე რო იცოდე ლექსის კითხვა. ეხლა მეორე. რა შეეხება? ღელავ ესეთი მამაკაცი რო გიზის ეხლა ცოტა. რა შეეხება ეხლა სიბერეს? სიბერეს სულ ზმდომარეობა რა. გინდა ძალიან მაგრად დაბერდები ახალგაზრდა ბიჭიც და გოგოც. არ გინდა არ დაბერდები რა. ეხლა მე იმაზე არ ვიზახი, ადამიანი რო ავათარი და რაღაც, რა თქმა უნდა, იქ უკვე ყველანაირად ყველაფერი დაღვეულია და ერთი რამეა რა. ეცი როგორ არის? აი ხო ხედავ რა თქვა. რეები აქ დაწერილია რა, გრიშაშვილს ხო.
მეგეთყვით პატარა ლექსი შეიძლება რომ რუსულად წავიკითხო ახლა ერთი რა თქმა უნდა დაჯახვარა რუსულად წაკითხვა ეს ვისი ლექსია ბატონ გივი ეს არის იულია დრუნინა ძალიან დიდი პოეტესაცი რომელიც გარდაიცვალა უკვე და ნუ რას ვიზავთ ახლა ქართულად ვერ წავიკითხე ხო და ისწერს გენიალურად რა მილიუბოვ свою схоронили крест поставили на могиле слава богу сказали опа но вдруг встала любовь из гроба укоризненно нам кивая что ж вы сделали я живая ицит ра санам арсебом сиқваруле магариаца санам арсебом сиқваруле რომელიც უკვდავება მე მაგათაც არ ვეთახები галактиონ ჩემთვის არის ღმერთი პოეზიის დიახ ვაჯავშაველა გალაქტიონი ჩემს აი ღმერთები არიან ორი და ძალიან მიყვარს ტერეტი გრამელიც დიახ მაგრამ ერთამაში ვერ ვეთახმები რა იმას რა ქვია გალაქტიონს გალაქტიონს მაგრამ სულ სხვა სიყვარული უკანასკნელი ასკნელი როგორც ყვავილი შემოდგომის ხშირად პირველ ჯობს სიყვარულს პირველი და უკანასკნელი არ გააჩნია რიგი არ აქვს სიყვარულს სიყვარული ეს არის უდიდესი ძალა სოფლიოში დამანგრეველი ძალა დამაგრებელი აი სოფლიოს დამაგრებელი ძალა უღოთ ლამაზა თანხმები იქნებ რაკი ბოლოა სიმძაფრე იგულისხმა უბრალოდ პოეტმა რა მეტად თქვა თუ კაც შეუძლია რომ უყვარდეს და ქალსაც შეუძლია რომ უყვარდეს 100 წელი სასაკში მაინც ახალგაზრდაა თუ სიყვარულის ბოდიში და მაგრამ იქ ამბობს ერთი ადგილი არა აქვს უკებებს მაგრამ იქ ამბობს ამ ლექსივე რომ იგი არ უხმობს ქარიშხლიან უმიზნობლებს არ წმაწილურჟის და აი არც ველურხმებს იგი არ უხმობს მაგრამ აი სხვა არ არის რომ მე მაგალითად მე და ნატალია დღეს გადაცემის დაწყების წინ საუბრობდით რომ აი 17 წლის 15 წლის რაღაც 20 წლის თუნდაც სუნას მე ნატალიამ თქვა რომ 2 წლის წინ სულ სხვანაირად დამოკიდებულება ქონდა სიყვარულის მიმართ დღეს თითქოს ეს ყველაფერი უფრო დახვეწილი რაღაცა სხვანაირი გახდა ბატონო გივი პუშკინის აზრს უფრო მემხრობით ამ შემთხვევაში любви все возрасты покорны და ამას უფრო ვიზიარებ ჩვენ და აი ხო მაშინ ერთ რამას გეტყვით ახლა მე რა ეს ქართულ ქალებს ქართულ გოგონებს აქვთ ეს საშინელი თვისება რომ მე ვაიმე დავკომპლექსი წლები მომემატა რაღაცო შემი ის არის აღარ რა დროს ეგ არის კაცო კიდევ ერთხელ ვამბობ ა ისე მოგიყვეთ ხო რადგან მემართა გუში? აუცილებელი. გუჩაში მოვდივარ და ხო უკვე დაუძულებული ვარ მე მოხუცი ამე და დევეცი. და რო დევეცი მეცენურს ვატაკეთი კი რომ ვიღაცას ეგულა რომ დიაბეტი მაქვს და შაქარი ჩამიდო პირში. ხო და მე თვალი გავახილე და მე უთხარი კატლეტი მინდა შაქარი კატლეტი ჩვენ მინდა შედიდენ. არ დავწებულა, მაგრამ ხო შეიძლება დავწებულიყავი მოხოცე კაცი ვარ უკვე. არა, ეხლა მე ძალიან თქვენ ძალიან გთხოვთ, ეხლა რაღაცა კიდე 40 წელი. 100 რიალ და ფეხი წინს გარეთ და აცად არ დავწებულვარ. მაგას ვერ მოერსება, ვერავინ რომ მე დავეცეს, რა თქმა უნდა შეაყიდათ მოვყევი. მაგრამ დღეს, აი დღეს წვიმა იყო, თოვლი რაღაცა, მაინც კურსმაზე ავედი, მარტო მე ვიყავი. 16 ძაღლი უბათონო, ყველაფერს მეცავარ, იმას ვაჭრობ ხოლმე თელმა კურსმა მიცის. ტყილს ვარ ვიძახი ყველა მიცის ეს ამბავი და ავედი ზაღლები იყვენ და მე თოვლი ჭყაფი უფეთურება და ერთი კაცი შეხვდა მარტო წრეზე რომ მივდიოდი ვა პრივეთ მივესალმე და წავედი ვარჯიშობ ხო ბატონო კი ვარჯიშობ მთაში წავედი ძალიან ზემოთ კაკლებამდე ავედი კაკლები არის იქ ზემოთ სულ და ეხლა რამე და გიცხრათ იქ მარტო რომ მივდიოდი ვიფიქრე ერთი ხანობა რომ ვიფიქრე კაცო შენ ახლა ამდენი წლის კაცი ხო და ეს მარტო რომ დადიხარ უცნობ რომ ვიღაცა გოგოები დაგესხეთ თავზე და მოგიპარონ რა შემდეგ მე ჩემთან უკან არა გივი ნუ გეშილია შენ დაიცავ თავს მადგან გაუმკლავდები გაუმკლავდები და აი გადავჭიდე რამდენი წლის ხარ ბატონო მე აი გეტყვით ახლა თქვენ არ დამიჯერებთ კრუფსკაი ერთი თვინი კარგად ვიცნობ კარგად ვიცნობ მინიყო ვლადიმერ ილიას ლენინის მეუღლე რომელმაც ვენერული ავატონობა დამართა ლენინს. კი, გაუბედურა ლენინს. გაუბედურა. სტალინი იცით ხო? სტალინი ხო იცით ვინი? ალიევაც ვიცით ბატონო. ალიევაც იცით. კაგანოვიჩი და ესენი. კარგა, ძერჟი. აი, ერთ კლასში ვსწავლობდით მე და ეგენი, ყველაფერს მიცავარ. ორი კლასი წინ ვიყავი ლენინზე. ეხლა მეტი რა კიდე რამდენი წელს უნდა ვიყო? მე მგონი მე უკვე ვარ 187 წლის. სასწაულად გამოიყურებ. ბატონო გივი, მაინც მაინტერესებს აი მე მაგალითად წელს პირველად ვიგრძენი რომ
ახლოს არა, მაგრამ აი შეიძლება რომ მე მგონია რომ არსის არ მოგტები, როდესაც პატარა ხარ, შენის არ დაგემართება, შენ არასოდეს არ დაბერდები. სიკვდილეს არ არის საშიში. არა, არა. ა მაგრამ აი სიბერესთან კავშირში საერთოდ არა. არა, აბსოლუტურად არის, მაგრამ მე სხვა რაღაცას ვიძახი. აი მე, მაგრამ მივხვდი რომ მე შეიძლება დავბერდე. დაბერდე. და შეგეშინდა მაკა? ძალიან შემეშინდა, ბატონო. აი რა გეტყვით რამეს. აი სო მეყო საგარეო საქმეთა. თქვენ როდის იგრძენთ? საგარეო საქმეთა მინისტრო. ეგ ვერ მიგვძვი ახლა. მე თუ გადავწყვეტე, ფეხი დავრვიო, ჩამოვიო, რაც სავარია, რაც კაცს უნდა უყვარდეს ის ღევანდამდე მიყვას, მარტო კი არ მიყვას, ყველაფერი შემიძლია რომ ლამაზად ვიყო ყოველთვის. მე ეს რა ქვია? ის რომ არის საგარეო საქმეთა მინისტრი რო იყო. ჩვენ აშიას ცოლი სალომე ზურაბაშვილი. სალომე ზურაბაშვილი იმის დედა გინახიათ? არა, დარწმუნებული ვარ, ძალიან ლამაზია. რამდენსა უკვე აღარ თვითონაც აღარ ახსოვს. ნუ 80 წლის ალბათ. თუ ნებისმიერ ულამაზეს გოგოს პატარა ახალგაზრდა გოგოს შესახედავად დაჯობია ხვალინდელი ზღარ გამიტანდეს. ბატონო გივი, მაშინ აქედან გამომდინარე, ძალიან სასიამოვნო და მე ვუსურვებ, რომ ღმერთმა ჯანმრთელობა და კარგად აღფრთოს. ულამაზეს ესეც აი მერი შერვაშიძე, მერი შერვაშიძე, მე ეგეთი წარმომედი. მერი შერვაშიძე გარდაიცვალა 95 წლის. ულამაზეს და ზოგი ულამაზეს. აუცილებლად მინდა ქალბატონებზე კითხოთ, ასაკოვან ქალბატონებზე, მაგრამ ზარი გოგოს ეთერში მოусმინოთ ჩვენს მაყურებელს და მივესალმოთ, რა თქმა უნდა, გამარჯობა. გამარჯობა. საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. მე დაგითხოთ რომ მე პირადად სიბერის არ მიშინია, პერიქით ამებს რომ ადამიანმა ყველაფერი უნდა გაიაროს. დიახ. და ანუ არასდროს არ შეგვიძლია სიბერის პერიქით, როდესაც ადამიანი დაბერდება და მივა უკვე იმას აქში, რომ თემეს ანუ ისე უნდა გაიაროს ცხოვრება, რომ თავის სიბერით იამაყოს. დიახ. თავისი ნებისმიერი ძლოვანებით თუნდაც. და გესურვებ რომ არასდროს არ დაბერებულიყავით და ანუ მეთოდო. თქვენ რამდენი წლის ზანდებით, კაბატონო? მე 18 წელს დაღავათ, ჯეროფით. შენ გაიხარე. ყველაფერი წინა გაქვს და მე გისურვებ რომ ეს გზა როგორც შენ ახსენე ღირსეულად განვლო სიბერემდე. და ბედნიერად რა თქმა უნდა. დიახ, სიბერემდე სიქაჩლეო რა არის ეს ამიხსენეთ ერთი რაღაც. ხარვის ეგაზე არა ვარ ამეზე. გამახსენდა ეხლა. ეგ რაღაც არის. სიბერემდე სიქაჩლეო. აი ხა ჩვენი საუბრის თემა რომ გავაგრძელოთ, თქვენ ახსენეთ რომ მე გრძნობ აბსოლუტურად ვარ ყველანაირად ახალგაზრდა ძალიან. არა, ნახდათ ვერ ამბობდა. თქვენ ხართ კლასიკური მოდელი. გუგინა გამოვიგონებ რომ ვძრო. დიახ, კლასიკური მოდელი იმისა როგორ შეიძლება იყოს ადამიანი და ბავშვი. იცით როგორ არის? თუ სრული არის სულის მდგომარეობა თუ არის იმ აი იმ მდგომარეობაში რასაც შენ ახალგაზრდა ხარ, გესმის? შენ არ დაბერდები რა, არც ერთ ვარიანტში არ. თუ შენ აი და მე მაქვს ერთი მოთხრობა რა. დიახ, დიახ. ახალგაზრდა მოხუც. აჰა. და 20 წელს ბიჭე მაქვს დაწერილი, როგორ არის, როგორ აი მე მკვდარი რა. კარგი რა ჩვენ არ ვიცნობთ ეგეთ მკვდარსულებს, ჩვენ გვყავს ამეგობროში. კი, რა თქმა უნდა, ესეთი ადამიანები ყოველას ყავს. მე მგონი, მე ისინი რო ასაკი რო ემატებათ, მე ხვდებიან და მე იწყებენ გაახალგაზრდავებას. აი ისიც ვიზე მინდა კითხოთ, ქალბატონები, რატომაც უფრო ქალბატონებიც გამახსნა, მაგრამ კაცებიც არიან ესეთები. აი რომლებიც ვერ გრძნობენ თავიანთ ასაკს და სააღაცნაირად იცვამენ, ცოტა სასაცილოდ გამოიყურებენ. აი შეუსაბამობაში რო მოკლე კაბა და გადმოყრილი ეს დამჭკნო ეკოლტე რაღაცა გაუბედურებს. ხო, ნუ ცოტა ის არის, წითელად შეღებილით მეები და აკრასკულები და ამ დროს რო გონიათ რო ძალიან სექსუალური. შენ ლაპარაკო ვიღაცა მასხარაზე, კაცო. ესე იგი ეგეთი გალები ჩემთვის არის სასაცილო რაღაცა, ნუ საზაგლობა, მარა რამდენი გალი ვიცი ახლა რა, ხანში შესულა და მშვენიერების ნიმუშია. აი ბუბუსე თვალავაძე იყო ჩემ დროს რა, ულამაზეს გალი იყო, ნუ არ ვიცი რა, აი დახატული რო ეთქვიან, აი ღმერთი შეგვნი იყო ესეთი დავით გამრეკელი, უდიდესი მომღერალი ოპერის. კი, იმის დიდი თეატრის, იმის მეუღლე იყო. იმის შეხედვას არაფერი არ ჯობდა ყველა წოვანებაში. ლიანა ასათიანი სახიობ ულამაზესად დაბერდა, რა საოცრება იყო. რამდენსაც გიდოთ ეგრეთ ჩამოდი. რა თქმა უნდა, და ბატონო გი ვიცით კიდევ რამე და მე მაგალითად ძალიან ბევრს უთქვავს, თქვენ არიცით მე ახალგაზრდა რო ვიყავი, ანუ ესეთი პატარა აა ხო, ეხა გეტყვით ვიყავი, აი არ ვიცი, არავს პაკოლნიკი არ მყავდა, არ დიდათ არ აი რაღაცნაირად გამოვიყურებოდი, მაგრამ ასაკი ძამომიხდა.
Ჩვენ თავზე ამბო? არა, ხო, მართლა, იმიტომ რომ ეხლა რამდენ კომპლიმენტი მივნები თუნდაც თქვენდა. აი ზოგჯერ არის რომ ადამიანს აი რაღაც ასაკი წლების მატება, უფრო ალამაზებს, ადინჯებს, არ არის ეგრე ხშირ შემთხვევაში. მშვენდება ასაკი ძალიან კარგი რამე, იმიტომ რომ ჩვენ ყველა საინტერესო ასაკში ვართ ეხლა და იმიტომ. აი ჩემო ლამაზეთი რაღაც გითხოთ ეხლა. ჩემს ძროში იყვნენ გოგონები, რომლებიც ძალიან ლამაზები იყვნენ, რატომ მთელი ბიჭები შეყვარებული მათშიდან და ისინი ცოტა, ისე აი აგდებულად უყურებდნენ რა ყველაფერს და ესე მაღლითან. ქედმაღლურად ზემოთ. იმათ უყურებდნენ, მე ჩემ ცხოვრებაში ყოველთვის ვიყავი ესე, რომ თუ შენ მოგწოვარ და გიჟდები ჩემი გულისთვის, მომეწონები მაშინ. თუ არა და არც მომწოვარ, როგორც გინდა კარგი იყო. ნუ მეგეთ ტიპი ვარ. არა მაქვს რა მე ვიღაცას. ვენები გადაიჭა. არა, ვენები გადაიჭა კი არა, მისალმების ღირსადაც არ ჩავთვლი, თუ თვითონ არ გიზემა ჩემი გულ. ნუ ეგეთი კაცი ვარ მე ბუნებით. ყველა თავისებური. რა თქმა უნდა. ხო და ისე უყურებდნენ ზემოდან ყველას და ამ პერიოდში კიდე იყვნენ ისეთი გოგონები, რომლებიც ნაკლებად ლამაზები იყვნენ, მაგრამ აი ხალასი გულის გოგონები. აი მე ამას გიყვები ცენტრო ამას, ეს მე მიწერია კიდე ჩემ წიგში. დიახ. რო გახდნენ 40, 41, 43 წლის, მოხდა სასწაული. აი ეს გოგონები ლაღი ხასიათის, ნაკლებად ლამაზები, გამშვენიერდნენ. არ დაბერდნენ. გალამაზდნენ, რაღაც საოცრება გახდნენ და ისინი დაბერდნენ, მოიჩვარენ, რაღაცა და ფიქრობდი ამაზე და ვთქვი, ჩემს ხასიათმა და ჩემს სულიერებაში, აი მე ვთქვი, რომ რა მოხდა იცით? 40 წლის შემდეგ სულმა აჯობა ხორცს. სული გამოვიდა გარეთ და გააცისკონა ეს გოგონები და იმათი მახინჯმა სულმა დაამახინჯა ეს. აი შენ პასუხი, ჩვენ ლამაზი სულის გოგოები ყოფილართ. აი მე გაგეცია პასუხი მაგ. ძალიან კარგად, ძალიან დიდი მადლობა ბატონგივი. მოკლედ, მარა მართლაც არის ესეთი რაღაცა, რომ ესე გიფს, ჩვენ ნელ-ნელა მე მგონი მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ სიბერე არის მაინც სულიერი მდგომარეობა და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ დროს ფსიქიკას, ხომ? რომ აი შენ გონებით, მაგრამ აი მაინც იცით რა არის, მე არც იმას არ ვეთანხმები. ერთ-ერთ შოუში ვიყავი და თქვა ერთ-ერთმა ჩემმა მეგობარმა, რომ ჩემთვის წლები არაფერი არ არის, ეს მხოლოდ რაღაც ფურცელზე დაწერილი ნიშნებია. მაგრამ ესეც არ არის, როგორ არ არის ახლა, როგორ კაცო 17 წლის რო ხარ და მაშინ რო გიხარია, რაღაცა მართლა სხვა სხვანაირად გიცემს გული. ა არა ვიცი. კაცო მე ესეთი მოთხრობა მაქვს ნაძვის ხეზე მაქვს დაწერილი და მოვდივარ ქუჩაში 50 წელს რა, 54 წელს და კაცი მოდის აქ ქუჩაში და 54 წელს არ ცოლი ყავს, არ ჩვილი, არაფერი. მარტო დედაღა დარჩა რა. და ეს დედაც გარდაეცვლება. და დაბოგმილი ახალი წელია რა და მოდის ქუჩაში და ხედავს თოვლი ბარდის ამბავი და ნაძვის ხეებს ყიდიან. აი ღებს და ორ წალ ნაძვის ხეს იყიდის. სახში რომ მოვა მოსამსახურე გაუგებს კაც, მოსამსახურე ცხოვრობს და თვითონ.